დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში. აი ესე მინდა გადაცემის ეს ნაწილი დავიწყოთ ძვირფასო ადამიანებამ. როგორც უკვე მივხვდით Facebook-ზე პატარა time out-ი მქონდა აღებული და მუშაობდი ორ წიგნზე ერთდროულად და ვაშა დავამთავრე. ისე რომ ძალიან მალე, ანუ ნოემბერში იგეგმება ერთი კი არა, არამედ ერთდროულად ჩემი ორი წიგნის გამოსვლა. თუ თუ თუ. პირველი ნოველების წიგნი სავარაუდო სახელწოდებით წიგნების კაცი და მეორე რომანი გადამალვა. ოვაციების გარეშე მეგობრებო, ნუ პატარა ოვაციები შეიძლება. ეს არის მცირე ამონარიდი ასე. ხალხმა იფიქრა, ალბათ რომ შენი სტატუსი იყო, ხო, მაგრამ ვუთხრათ ჩემი სტატუსი არ არის, ეს სტატუსი და ეს სიტყვები ეკუთვნის ალეკო შუღლაძეს, რომელიც Facebook-ზე სწორედ აი ასე დაანონსა ერთდროულად ორი წიგნის გამოსვლა. ალეკო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია, მოგესალმებით, დიდი მადლობა შეგეძლებისთვის. დიდია ეს სტატუსი და ინტრიგა ნამდვილად დევს. ყოველ შემთხვევაში ინტერესი უჩნდება პოტენციურ მკითხველს და დარწმუნებულ მოლოდინიც უჩნდება ამ ახალი წიგნის. ერთდროულად ორი ახალი წიგნი, ერთი არის მოთხრობები, რომელიც ჩვენ წაკითხული გაქვს და იცი. რომანიც. რომანიც ასევე, ანუ ეს მოდი შესავალი გავუკეთოთ კიდევ ამ სტატუსს, რომ ალეკობს გამოქვეყნებული აქვს ორი წიგნი, მოთხრობების კრებული და რომანიც ამსარა, აქედან ბოლო არის 2001 წელს ორში გამოქვეყნებული. ისი იყო ასევე მარგო კარბლიოვოს თეატრის წევრი, პერფორმერი, იყო ფილმე კინოს სფეროში, სხვა. შემდეგ გადაერთო და ყიდი და წიგნებს. ჰქონდა 15 წლიანი პაუზა. 15 წლიანი. როცა მას არაფერი სტრიქონიც კი არ დაუწერია. მე ძალიან მიხარია ალკო, არ მინახავს რამდენიმე წელიწადი მე და ალკო მუშაობდით ერთად. და ორმაგად მიხარია, როცა წავიკითხე მისი რომანი და მოთხრობების კრებული. რომელზეც ეს არის ძალიან ახალს გულისხმობ. ხო, ახალ და რომელზეც უფრო ვწლად ვილაპარაკებთ. ეს არის ძალიან დიდი მოვლენა ჩემი აზრით 21 საუკუნეში დაწერილი რომანებიდან. ეს არის კიდევ ერთი პლუსი, რომანი, რომელსაც შესაძლოა დაწერილი წლების მერე აუცილებლად ლიტერატურის კვლევარები ახსენებენ და შეუყვარდებათ. და წლების მერე რო იქნება ვიღაც ბიჭი, ვინც ესეთი ემოციური ზემოქმედება რომანს ჩემზე ბოლო დროს არ მოხდენია ქართულ რომანს გულისხმობ. მადლობა ალეკო, რომ მოხედი. ნოემბერში გამოიცემა ეს ორი წიგნი და მე მინდა კითხო პაუზის შესახებ. ხო, საინტერესოა. ეს 15 წლიანი პაუზა რამ განაპირობა? ვიცი რომ შეიძლება ერთი მიზეზი არ იყოს და ბევრი მიზეზი იყოს, მაგრამ სულიგრიას რამდენიმე მიზეზი განმავლობაში საერთოდ არ წერდით არაფერს თქვენთვის არ წერდით? არაფერს არ წერდი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი უცნაური უცნაურს ვერ დავარქმევა. ეს პერიოდი იყო, როდესაც რაღაცნაირად შორიდან რო დავაფიქსირე, ამ პერიოდიდან რაღაცნაირად რო გავიხსენე, რაღაც თავქუდმოგლიჯილები დავრბოდით, რაღაც ისეთი პერიოდი იყო ის. ზოგი რაღაც სახსრების გამო, ზოგი რაღაცის გამო, ზოგი შინაგანი რაღაცა თავქუდმოგლიჯილობა ჰქონდა გესმის სულიერების საკითხში და ასე შემდეგ და უბრალოდ ღირებულებების გადაფასება მოხდა. მე აღმოვაჩინე რომ ის როგორც მე ცხოვრობდი და რასაც მე ვაკეთებდი, თუნდაც ნუთლათ რასაც წერდი ეგრე არა, მაგრამ რაღაცნაირად ჩემი ცხოვრების რაღაც ის მონაკვეთი იყო, არ იყო დასრულებული და მინდოდა რომ რაღაცნაირად უფრო მეტი კითხვები გამიჩნდა, რომელსაც პასუხი ჭირდებოდა. და აღმოვაჩინე ერთი უცნაური რამ, რომ ა ბევრი ადამიანი ეძებს შეშმარიტებას, შეიძლება ასე ითქვას, ხო? ძალიან ბევრი მისდევს, მაგრამ რაღაცნაირად ეჭვი გამიშთა რომ სტატისტიკა სტატისტიკა და პასუხები არ აინტერესებთ. აჰა. აი ეს უცნაურია, პასუხები თითქოს არ აინტერესებთ. იგივე მწერლობაში მაგალითად, ხო? უფრო სპეკულაციური დომინირებს სპეკულაციური ფორმა. და მე მინდა ვთქვა, რომ ეს რომანი შენი, ეს არ არის სპეკულაციური, ეს არ არის ფორმებით ჯონგლიორობა. ეს არის მწერლის წიგნი, რომელსაც აქვს სათქმელი. ხო. ყოველ გვერდზე ჩვენ ხვდებით, რომ ამ წერილს აქვს სათქმელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ეს 15 წელი იყო შენთვის რაღაც დაგროვების შეწოვის. ინდუეჩი წავედი მე, იმიტომ რომ რაღაც აი ამ კუთხით თუ ეს საინტერესოა, არ ვიცი რამდენად არის საინტერესო, მოხდა ისე რომ ამის ძებნა დავიწყე, როგორც ხდება ხოლმე, მე პირველი არავარ, ვინც ინდუეჩი წავედი აგერა. ცოტა ხნის წინ ბესოხვედელიძე იყო, რომელიც ნუ დაახლოებით ინდუეჩი წავედა ნეპალში და აქედან გამომდინარე იქ ბევრი კითხვაზე გაიცა პასუხი. ხო, გაიცა პასუხი ჩემთვის. ყოველ შემთხვევაში რო დავბრუნდი სპეკულაციების წერა აღარ მინდოდა და დავიწყე რაღაცა მორალის კითხვა გამომდიოდა, ასე შემდეგ ცოტა წაუფანატე, ესე გამოვიდა, ხომ გესმით? და ამიტომ მივხვდი რომ ეს ნაკლებად ვინმე საინტერესებდა, ძალიან ცოტა ადამიანს, ვისაც საინტერესებდა, იმისთვის შემეძლო პირდაპირ მომეყოლა. და არ იყო საჭირო. არ იყო საჭირო, იმიტომ რომ მაგალითად სამსარას აი ამ რომანს წერდი, წერდი 3 წელიწადი ყოველ დღე. და ფაქტიურად ეს ძალიან ძალიან რთული აღმოჩნდა. ძალიან რთული აღმოჩნდა, იმიტომ რომ
ამანაც იმოქმედა სხვათა შორის დავწერე და ისე არ მიიღო მაყურებელმა და ვიფიქრე უბრალოდ მკითხველმა და ვიფიქრე რომ ისე არ მიიღო რას ნიშნავს ანუ როგორ მეიღო იცით რა იყო ის რაც ძალღონი რაც მე შეიძლება ხმევა რაც მაში ჩავდე მე არ იყო რაღაც თანასწორის არ იყო რაღაცნაირად იქ ახმის მომენტი არ იყო თანასწორი თქვით უნდა შეგედავთ თუნდაც შენი მოთხრობები რაც არის ამ გაქცევის მსვლელობაში ყო ძალიან პოპულარული დღემდე ახსოვთ და დღემდე როცა ლაპარაკობენ თქვა 90-იანების წერილობაზე გახსენებენ შენს და ანუ ის მოლოდინიც ანუ დაიწყო რომ მალკომ დაიწყო სტატუსების წერა თუმ ხუმრობით მაგრამ ისეთი სტატუსები იყო შეუძლებელია გაჩერებულიყავი ნუ ხარხარებდი ხმამაღლა და ეს მოთხრობები ანუ პირველად გაჩნდა Facebook-ზე რომელიც ვერ გადააშიარეს უამრავ უაზრო სააგენტომ რაღაც როი ეს მოხდა დანგლოში თუ რაღაც ეგეთი და რო გამომიგზავნა მე მგონა რომ ეს იყო ეს მოთხრობების კრებული მაგრამ ეს მოთხრობების კრებული არის ძალიან კარგი დესერტი რომელიც უნდა დააყოლოთ რომანს და რომანზე რო ვთქვათ რომანი არის რომლის მთავარი გმირიც პრინციპში თვითონ არის ალეკო არის მომაკვდავ დედაზე რომელიც საცა კერდის კიბო და ალეკო უვლის მას ა მაგრამ მარტო მხოლოდ ალკო არა პერსონაჟები არიან მისი შვილები მისი ცოლი და ამ მოვლის პროცესში ამ ლუგენა ჩავარდნილი დედის და პროცესში ამოტივტივდება მისი ბავშვობა მისი მთელი ცხოვრება მისი კითხვები პასუხები ეს უაღრესად აი თუ გახსოვთ პირველ გადაცემაში წარმოადგენენ რომ ენგარის ცხოვრება წინა სადაც მადამ როზაზეა ციგი დაწერილი მოგაგონებს ცოტათი იმასაც მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ამ პროცესში ის ლაპარაკობს იმ ურთიერთობის ფორმებზე, რომელმაც იმ გარემოზე, რომელმაც ადამიანები არა ცხოველებად, არამედ აუხსნელ არსებებად აქცია საქართველოში და ძალიან ძლიერი მონაკვეთია ერთი, როცა ანუ ეს მასა რო გახსოვთ, ყვითელ ავტობუსს რო შემოეხვია და სახოცად რო მისდევდნენ. და ეს დედასთან ერთად უყურებს ამ მოკლედ მე ბევრს ლაპარაკობ, მე მგონი შენ უნდა გააგრძელო ამ ლაპარაკი, ანუ აი ეს თემები საიდან მოვიდა, როგორ დაამუშავე. ნამდვილი თემებია რა თქმა უნდა. კი, ნამდვილი თემ მებია და ფაქტიურად ეს ხდებოდა იმ პერიოდში, როცა მართლა ავად იყო. და იცი როგორ არის, ახლა ელოდები იქ ან კარგად გახდება, ან ავად გახდება, არ იცი ზუსტად დრო გაქვს ბევრი. ამიტომ ვიჯიქი ხომ მე და თამწერდი, ანუ ფაქტიურად იმ მომენტში ხდებოდა ამის აღწერა რა. აქ ძალიან საინტერესო მომენტი შემოვიდა თუ რაზეც როგორც დაიწყე საუბარი. ძალიან ბევრს ვთხოვდი ხოლმე ხან და ხან რომ იცი რა, მოდი წავიდეთ იქ ისეთ რაღაცას მივაგენი, ანუ სადღაც ვეპატიჟებოდი რა იქ და აღმოსავლეთისკენ. და უშოთ ზოგ თეორიულად, ზოგ პრაქტიკულად, მაგრამ ძალიან იშვიათად ვინმე წამოყვებოდა. ბოლო-ბოლო რომაში ისე გამოიკვეთა, არა ისე თავშეთ გამოიკვეთა, რომ როდესაც ესე იგი ამ შემთხვევაში ხა დედა, როდესაც უკვე არაფრის თავი აღარ აქვს ადამიანს, აი იმას თუ წაიყვან მარტო ისიც იმიტომ რომ უკვე რაღაც ძალადობის მომენტიც კი შემოვიდა, მაგრამ მხოლოდ იმას, ვინც თავისი გონებით აღარავინ აღარ მოყვება რა, ასე ვთქვათ. თუ ძალით ვიღაცას წაიყვან და ისიც უკმაყოფილოა და ასე შემდეგ. ნუ ეს ერთი ხაზია დაუშვათ რა. შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ ჩემი აზრით მე მაინც მინდა დაუპირისპირდე, ალბათ მომავალშიც ესე იქნება, რიტუალს, რომელიც საქართველოში ისევ ძალიან ძლიერია რა. ძალიან აი წარმოუდგენა ძლიერი. უფრო რო დავაკონკრეტოთ, ანუ რას გულის მო რიტუალში და ანუ ეს დაპირისპირება შენ პროზით თუ აი იცი რა შეესაქმე, ალბათ აი როგორ გითხრა, გარდაცვლთან მიმართებაში დაუშვათ სულიერების საკითხში არის ჩამოყალიბებული განსაკუთრებით სულიერი ისეთი რიტუალური მომენტები, რაც დავინახე მხოლოდ იმის მერე, რაც ცოტა ბრა არ ვიცი ეს როგორ გამოჩნდა, ალბათ რაღაც პარადოქსი, არა პარადოქსი არ არის ნამდვილად, მაგრამ როგორ აღიქვას ამას. ხო, ანუ იქიდან დავინახე, საი რაღაც შორიდან, როცა გამოვედი ჩემი თავიდან, წავედი და დაუშვოთ სხვა წმინდა წერილებს გავეცანი. და აღმოჩნდა რომ დაუშვოთ უბრალო მაგალითი, რომ ეხლა ადამიანს გონია რომ დაუშვოთ მისი გარდაცვლილი წევს სადღაც იქ. ცოტა ისეთი თემაა, პოდე შუადღისთვის, მაგრამ მაინც საღამოს თემაზე თუ გვხომე საღამოს რაღაც ცოტა უჟესს მომენტები, აი საფლავზე როცა წევს თავისი გარდაცვლილი და გონია რომ იქ არის. მთელი ცხოვრება გონია რომ ის იქ არის. ხდება რა შეასახა. იქ აღარავინ აღარ არის, მაგრამ მაინც იქ. ანუ რიტუალების თემას მიუბრუნდეთ, ანუ რომანშიც არის გამახსენდა რომ ნათესავები როგორ გაგინაწყენდნენ, როცა გასვენების მერე მათ პულის ჭამაზე უარი უთხარი. Ну, მათი რიტუალების ხო, ხო, ამ უაზრო თავს მოხოვული. ხომ ძალიან კონკრეტულად წავედი ხო შეიძლება, მაგრამ მათ გონიათ რომ რაღაც რიტუალი რომელიც მოყვება დაუშვათ აი ამ რაღაცა აი ამ გარდაცვალებას რაღაცას ეს გადაარჩენს
იმ პიროვნებას, რომელიც ეს გადაარჩენს მათ გონიათ. ეს აუცილებელი შემადგენელი ნაწილი გონიათ ეს რიტუალისა, ეს თავშუთ პურის ჭამა, სიმთვრალე, кейფი, გამიგე რაღაცა სადაგრძელო. ეს ძალიან უბრალო მომენტია, მე პირველად არ შეხვები, ვარ უბრალოდ სხვები შეხებიან ამ მომენტს, მაგრამ მე რადგან შევიჩეხი ამას, შევიჩეხე კი არა ისეთი დავეთაკე, რომ ვიფიქრე რომ მეთქი ესე სხვანაირად არ გამოვა. თუმცა საინტერესოა თვითონ რომანის ფორმა არის აგებული ორგვარად, ერთი არის ყოფითი, მოკლედ ყოველდღიურობა ყოფდედასთან და მეორეა გამომძიებელი, რომელიც მიდის და ნათესავების შეკვეთით თუ ნათესავების სახელით დაკითხვა საწარმოებს დაკითხოს უწყობს მის ოჯახის წევრებს, შვილებს. ეს გამომძიებელი არის პერსონაჟი, რომელიც სხვა შენ მოთხრობებშიც ხვდება. თუ არ ვწდები და პერსონაჟი ხო სახელი ხო, მაგრამ იგივე პერსონაჟია. ეს ახალგაზრდობებში თუ საინტერესოა? ეს რომანში უკვე და ანუ ეს ფორმა გაინტრიგებს, ანუ რა ხდება, რას იძიებენ, თან რაღაც ისეთ საკითხებს აიდუმლოს. მე მაინტერესებს კითხვა მაგ შენ, მე მაქვს კითხვა შენ და ხო შეიძლება. ეს ინსპექტორი როგორ ჩანს? საინტერესო ჩანს რაღაცნაირად ხას თავიდან და რეალისტურად შემოდის, მაგრამ ხვდები მერე ამ ინსპექტორის მთავარ დანიშნულებას. მაგრამ საბოლოოდ ანუ არის მონაკვეთები, სადაც ეს ინსპექტორი მდენად რეალისტურად ეძიება ხოლმე, ჩაეძიება ოჯახის წევრებს, ისეთ რაღაცებს ეკითხება, რა უიოდ მართლა ინსპექტორია თუ. მაგრამ ესეთი გადასვლები, ანუ რეალობიდან სხვა ფინალის დაწერის მცდელობა, ანუ რეალობაში ხდება ესე, მაგრამ ალეკო, ანუ რო წერს, მიყვები, ვითარდება ესე და ხვდები, რომ ანუ აი ეს ახალი ლიტერატურული ვერსია ამ სიტუაციის და ეს ძალიან ძაფრად ანუ რეალობის და ირეალურის არევა ხდება ერთმანეთში რაღაც მომენტში და შეიძლება ცოტა რთული იყოს გარჩევა უცბად თქვაც რა ხდება რეალურად და რა არა. არა, რეალურად რეალობას მიყვები, მაგრამ ანუ ეს ინტერპრეტაცია რა, აი რაც თქვი გამომძიებელზე არის ძალიან რეალისტური ეკითხება, ანუ დეტექტივს კითხულობ ფაქტიურად, მაგრამ მე ხვდები რომ სულ სხვა სიღრმის შეკითხვებია იქ ამ გამომძიებლის მიერ დასმული, მაგრამ ეს რომელს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის და ფინალი არ უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ფინალი არის უაღრესად. ეს ბევრი მოუყევით, მე მგონი არ წაიკითხავენ, მაგრამ არა, წაიკითხავენ აუცილებლად. რომელიც არ უნდა გამოტოვოთ და დესერტად მოთხრობები დააყოლოთ. მოთხრობებზეც ვისაუბროთ მაშინ. შენ თქვი, რომ მოთხრობებმაც არანაკლებს დაბეჭდება მოახდინა შენზე, ხო? კი, ანუ მოთხრობები რომ ნახე, მოკლედ იმ გამის ვაპირებდი, აი ძალიან ბევრი გეგმა მქონდა, დასწერი მქონდა, რაღაც დედლაინი მქონდა, ცალკე სცენარზე სამუშაო და ნუ მოკლედ რო გადმომიგზა, რომ ისე გავხსენი, რაც არის თვალით შევხედე და აი ესე მიუჭექი და მთელი ღაბი ვკითხე, რაც არის. ეხა სახსოვდა დედლაინი, ხო? ეგ მეორე თემა არის, იცი? მიხვდი რომ რაღაცნაირად ჩვენთან ცდილობენ ხოლმე, არა მარტო ჩვენთან, ყველგან, ლიტერატურაში, მსოფლიო ლიტერატურაში ცდილობენ, რომ ხანდახან რაღაცა რთულიენით გადმოსცენ რაღაცა ძალიან მსუბუქი სათქმელი. რაც ნუ ძალიან ართულებს ხოლმე, აღარც კითხვა კიდე, თან ვერ ცხდები შინ არსი რა არის და მე ვფიქრე მოდი პირიქით გავაკეთოთ მეთქი, რა მსუბუქიენით თუ არის შესაძლებელი ცოტა რთული. ხო, ხა მე პირველი ეს არ მომიგონებია, რა თქმა უნდა, მაგალითად ბუკოვსკის აქ, ჩარლზ ბუკოვსკის შენივრად გაკეთებული, სხვადასხვა მისმა შემოქმედებამ რაღაცნაირად აი ბოლო პერიოდში ცოტა მოახდინა ჩემზე ზეგავლენა ამ კუთხით. და ვიფიქრე, აბა საინტერესო ხა ჩარლზ ბუკოვსკის აქ ძალიან კარგი ის ნათქვამი ერთი ის. არ ვიცი, გონი ჯადოს თარზე არა, თომას მანზი ამბობს, მე მგონი თუ არ მეშლება რომ ისე გამოვიდეს ამ ადამიანსო. დიდი რომანია გაკეთებული, აი ამ დიდ რომანზეა რომელიღაცაზე საუბარი, ამ ადამიანსო მოწყენილობა გონია ხელოვნებაო. ხო და ახლა როგორ 21 საუკუნეში მოიწინე და ამ წელს გადააგდებო ეჭველი რა. წახვალი Facebook-ში შეძრები და შეძრები. თავიდან აღიქოს როგორც სტატუსი, ეს არ იყო აქტიული როგორც მოთხრობა. მაგრამ აი ეს მიდგომა რასაც შეიძლება რომანში ჩანს ძალიან კარგად. ანუ ორზე ტრაგიკული მოვლენების გვერდზე ისეთი სასაცილო მონაკვეთი შეგხვდება, ვთქვათ, თუნდაც ლიფტის მონაკვეთი, როგორც ჩაყავთ დედამისი და ახსენდება ბავშვობაში რა ხდებოდა ამ ლიფტში, როგორ წავდნენ იმას. ხო, იქიდან ამოვიღე და რაღაცნაირად რომაშიც არის და ცალკე მოთხრობათაც არსებობს ცოტა სხვანაირი ფორმით, უფრო მეტად სასაცილო. თუმცა აი ეს შეჯერება ერთმანეთთან კომიკური და ძალიან ტრაგიკული მომენტების აღმოჩნდა ძალიან რთული და ვფიქრობ, რომ ეს ის ფორმაა, რომელიც ღირს, რომ ადამიანმა რაღაცნაირად მოსინჯოს და ამას შეეჭიდოს, იმიტომ რომ გააცინო მაყურებელი და რაღაცა კიდე დაუტო უფრო მეტი, არის აღმოჩნდა რთულია, არ არის იოლი. არ არის იოლი და რა ვიცი, საინტერესოა, იმიტომ რომ
რაღაცა ეტაპი არის კიდე შეიძლება ასე ითქვას. ეხლა ვფიქრობ, რომ შესაძლებელია თუ არა მომავლის გეგმა აუცილებლად უნდა თქვა ერთი რამ, რომ შესაძლებელია თუ არა აი ამ ესეთი ფორმით, ესეთი მსუბუქი ფორმით. ძალიან სერიოზული რომანის გაკეთება, აი ძალიან. შესაძლებელია თუ არა. რაღაც ესეთი გამოწვევა მინდა ჩემ თავს. ანუ აპირე ფაქტიურად გააგრძელო წერა, გაკიდეები, უნდა იმუშაო რომანებზე. ეს ყველაფერი ნიჭზეა რა. ანუ ნიჭი თავდება ხოლმე ხანდახან რა. ხო მუზა თავდება, ნიჭი თავდება. მართლა გეუბნები, თუ დაждები და აღარაფერი აღარ მოდის. და ამ დროს პაუზა უნდა იყოს. ხო, ამ პაუზას იღებ და ან ზოგი ხტება ფანჯრიდან რა. ხო. ნუ ისე ვაპოპრაკოვდა. გესმით რომ წერლობა არ არის განსაკუთრებით ეს პოეზია, ძალიან ისეთი რთული პროფესიებია და მეორე ბოლომდე ვერი, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ რაღაცნაირად თუ ეს თუ გავწვდები ამას, გავწვდები, იმიტომ რომ ეს რა რითიც დავიწყე საუბარი, ის ჩემში კვლავ არის, გამიგეთ რა შეიძლება საქმე. ეს არ არის აუცილებელი არ არის ჩემთვის. აუცილებლობა არ არის მწერლობა, გამიგეთ. ეს რაღაც ფორმაა გამოხატვის. მე ისე ვფიქრობ, ამიტომ ზოგიერთი რა თქმა უნდა პროფესიონალი მწერალია და სხვანაირად არ შეუძლია, მაგრამ ხანდახან მიკვირს, იმიტომ რომ ისეთ თემებზე წერენ, რომლისაც არც ესმით და თითიდან გამოწოვილია და ოღონდ დაждენ და დაწერონ და ესეთი არაფერი არ ქონდა შეიძლება და ოღონდ ეთყობა ეს ძალდატანება, რასაც საუბრობდით რაღაცნაირი ცოტა ზედმეტი და იკითხება იგივენაირად როგორც იწერება ძალდატანები. ხო, მე მგონია რომ კითხველი ანთხობს ამას. და აი მთავარი თემები რომანის რა არის შენი აზრით? მან მიუხედავთ იმისა, რომ წაკითხული არ აქვს მაყურებელს და ერთუში წაიკითხავენ, მაინც მაინტერესებს ერთი სიტყვით, რომ ერთი წინადადებით რომ ვთქვა, იცი როგორ არის, მე მაინც ფიქრობ, რომ ადამიანი იქარეძებს განსაკუთრებით ჩვენთან, ნუ აქ ცხოვრობდა, აქ აური ამბები ვიცი, იქარეძებენ სადაც საჭიროა. მაგალითად იგივე რეალისტურად, რეალურად როცა შევეჩეხე და ჩემს ამბებს, აი ბოლო მომენტებში იქარეძებდა სადაც საჭირო იყო, გამიგე? ანუ ძალიან ისე რო არ გამომივიდეს, ძალიან მიწიერი და მატერიალური არის ჩვენ შემთხვევაში სამყაროს აღქმა. რაც შიშს ბადებს ხოლმე რა, ძალიან ხშირად, იმიტომ რომ არ იცი რა მოდის იქით, იმის იქით, რაც გარდაცვალების რა მოდის და ასე შემდეგ, არ იცი და თქვა აი ეს რეალობა რამდენად დომინანტურია და ახდენს გავლენას თუნდაც აი ამ ძიებებზე, რასაც შენ გულისხმობ აი ქართულ რეალობას. ანუ თავი ხო არა, აი თქვა შემიძლია მე დასაცში გამარტოვდე და მივიდე იქ სადაც საჭირო, სადაც თვლი რომ უნდა მივიდე. და ეს გარემო რამდენად გიშლის ხელს რა, რა ხდება? იცი რა შეიძლება საქმე, თუ ჩაგიტრია არის ასაული რა. იმიტომ რომ კიდე ერთხელ გეუბნები, თუ მოასარი და გვერდზე დადექი და აქედან დაინახე, შენი თავი მაშინ ხედავ რა кошმარში ხარ გახვეული. ეს პატარა მოთხრობები რომელიც არის სასაცილო, თუ დაუკვირდები, იმდენად აბსურდულ სიტუაციებს გვიხატავს, რომ არ ვიცი, დაწყებული რაღაც უაზრო ჩხუბებიდან. ამიგე მოხუცი ხალხის 50-50 წელს გადაცილებული ხალხის სადღაც საქმეების გარჩევიდან დამთავრებული აბსოლუტურად უაზრო ток-შოუებით. მოდის ვიხდი რა, ეხლა ისეთი არ გამოვიდეს თილი. მაგრამ, როდესაც არის მხოლოდ საუბარი, მხოლოდ საუბარი არის, გესმით, ამაზე უნდა გაკეთდეს რაღაც ერთი მოთხრობა გაკეთდეს, ძალიან საინტერესოა. საინტერესოა, როცა ადამიანი საუბრობს, არაფერი არ იცვლება, არაფერი არ იცვლება. ამიგე ნუ მე ხლა ერთი ორი მაგალითი შემოვიტანე. ამიტომ ეს რომანი არის იმაზე, როცა ადამიანი ეძებს იქ, სადაც არაფერი არის რა. ნუ ჩემი ხედვა ესეთია, ძალიან იმოქმედებს. და ამდროულად არის თვითკრიტიკა. ძალიან დიდი დოზით და ანუ აი საკუთარ თავს ყველაზე მეც ეღადავებას ბჭვალებში. ხო, თვითირონია. ხო, თვითირონია არის ყველაზე ესეთ ერთ-ერთი თავარი, რაც აკლია ზოგადად ლიტერატურას და აკუს აქვს. ჩვენ ვისაუბრეთ, რა შეიცვალა, რაღაცები დარჩებოდა იგივე წლების შემდეგაც, თუმცა ბევრ კითხვაზე, რაზეც პასუხი არ ქონდათ, აღმოჩნდა, რომ ამ წლების შემდეგ გაქვთ. ისავ ღნიშნეთ, რომ მაშინ როცა თავის დროზე წერაზე უარი თქვით რაღაც პერიოდით, სანამ პასუხები არ გექნებოდათ, ერთ-ერთი მიზეზი ისიც იყო, რომ სათანადო აღქმა, როგორც თქვენ გინდოდათ, რომ საზოგადოებას აღიქვა, ვერ მიიღეთ. საინტერესო ამ შემთხვევაში თუ გაქვთ თქვა ამ ვარიანტსაც თუ უშვებთ, რომ შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ თქვენ იპოვეთ კითხვებზე პასუხი, თქვა ეს პასუხი ვერ გაიზიაროს მკითხველმა ისე როგორც თქვენ გსურთ. ამ მომენტს უშვებთ საკუთარ თავში. ანუ იგივე იმედგაცრუება ხო არ იქნება თუ ეს პასუხები ყოველთვის ისეთი თვალსაჩინო არ იქნება, როგორც თქვა თქვენთვის იყო წერისას? ხო და იცი რა შეიძლება საქმე, მაშინ არ მინდოდა სპეკულაციებში გავხვეული ხავი. ეხლა მზად ვარ სპეკულაციებში. მები ხო რა გიგულისხმე, რომ ეხლა თუ ცოტათი რაღაცნაირად კითხები უნდა დასვა და არ უპასუხო. აჰა. რაღაცი кошмари უნდა დაახვიო, ამბავი უნდა გახლართო.
ხალხი უნდა დაიბნეს და ასე შემდეგ. Ну, მე ხა უტრირებას ვახდენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამისთვის მზად ვარ. Მე ვფიქრობ, რომ თემის შეიძლება საინტერესო თემების და საინტერესო აზრის გადმოცემა ისე რომ მიიღოს მაყურებელმა, მკითხველმა. Ну, მაყურებელმა ისე გიწევს სცენარის დაწერასაც ხოლმე რამდენჯერ მე წამოვიდა. Ну, მაყურებელი, იმიტომ რომ კინოში ხო ვიყავი მე, კინო მიყვარს ძალიან რა. ხო და არ ვიცი. Ფილმ და თვითონ რომელში ძალიან ბევრი ბმულია ფილმებთან და ანუ პირიქით რაღაცა ბევრი მაგალითი. მაყურებელი არის, რაღაცას ხო უყურებს, მაყურებელია. შეიძლება არ კითხულობს, მაგრამ უყურებს რა. მოკლედ კიდევ ხვალ გამოდის თორჩები საუნჯე, სადაც ალეკოსთან ინტერვიუ შეგიძლიათ ჟურნალ საუნჯეში წაიკითხოთ და არა მარტო მისი ახალი მოთხრობაც, სხვა ბევრი საინტერესო ტექსტი, ერთ-ერთი ინტერვიუც დათო ბარბაკაძესთან, რომელიც ეხება ზოოპარკში მან თავის სტუდენტებს წაუკითხა ლექცია ლემურების გალიაში და ამ აქტთან დაკავშირებით მას მისი ინტერვიუა. თვითონ ინტერვიუც არის შედევრი. აუცილებლად ნახეთ საუნჯე, წაიკითხეთ. ლიტერატურა 90-იანების ძველი გვარდია, მოკლედ. მოვიდა. რონდება. ჯანზე დაუბრუნდით. ესე იგი, შენი რეცეპტი ესეთია. მე აუცილებლად ჩემი რეცეპტი ინტერვიუთი ვიწყებთ. მერე მივყვებით რომანს და დესერტად მოთხრობები. ნამდვილად. რომანს ნოემბერში ნახავთ მაღაზიებში, ნოემბრის ბოლოსთვის, შუისთვის არ ვიცი. იმედია ხოლმე. მაგრამ ალეკ შუღლაძე, რომელი გადამალვა, ესა რომანი, რომელიც არ უნდა გამოვტოვოთ არაფრის დიდებით. და დესერტად მოთხრობები. და დესერტად მოთხრობები. რეკლამასაც ვერ გამოვტოვებთ სამწუხაროდ, ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ და დავბრუნდებით შემდეგი თემით.